Partija თავისუფალ საქართველომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას 75000 მხარდამჭერის ხელმოწერა წარუდგინა. Საარჩევნო კანონმდებლობის შესაბამისად საარჩევნო სუბიექტად რეგისტრაციისთვის საჭიროა პარტიის მხარდამჭერთა 25000-იანი ხელმოწერის შეგროვება. თავისუფალი საქართველოს წევრები მთელი საქართველოს მასშტაბით ერთი თვის მანძილზე აგროვებდნენ ხელმოწერებს. Პარტიის წევრები ენდიაის უნდობლობას უცხადებენ და ამბობენ, რომ 75000 მხარდამჭერი საქართველოში აქტიური ამოქმედების 9.5%-ია, რაც მათ არჩევნების წინ ოპტიმიზმის საფუძველს აძლევს. Kanonit gwevolebuda 25000 khelmozeri shetana da amis naslo chven shevitanit 80000 khelmozera anu ramdenjerme meti saqiro raodenobaze es chven tvis aris upirvelesat udidesi mkhardachera sazogadoebis rats ratkmaunda udides pasukhsimgeblobas mateps mateps chven da ratkmaunda es aris zalyan optimisturi fakti tsinas aarchenut NDI tavishupa sakartvelos khelonurat utsers kholodan khold 1% chven წინააღმდეგი ვართ ამერიკის შეერთებული შტატების ჩარევისა, მის ინსტიტუტების ჩარევისა საქართველოს პოლიტიკურ პროცესში, ადამიანის ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე და ამიტომ მოუწოდებთ მოსახლეობას. აი შედეგი არის ის, რაც თქვენ მოაწერეთ და რაც ჩვენ შევიტანეთ აქ.